მოგესალმებით, ეთერშია მარადიული ფასეულობები და ამ გადაცემის წამყვანი ვარ მე, ნატა თარხან-მოურავი. ხოლო დღევანდელი ჩემი სტუმრები კი ბრძანდებიან ცნობილი პოეტი და საზოგადო მოღვაწე, თეოლოგიის დოქტორი, პროფესორი, გიორგი სააკაძის ფენომენის კვლევის ცენტრის დირექტორი, უამრავი წიგნისა და სამეცნიერო სტატიის ავტორი, მათ შორის გიორგი სააკაძის ფენომენი და თარხან-მოურავი ბატონი ვაჟა ოთარაშვილი. მოგესალმებით ბატონი ვაჟა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის და აგრეთვე იმიტომ რომ ორ კაცზე მეტი მე მგონი სტუდიაში არ შეიძლება რომ ვიჯდეთ სამწუხაროდ ესე არის მეორე ჩვენი სტუმარი სკაიპით ჩაგვერთვება შესანიშნავი ქალბატონი რომელიც ბრძანდებოდა რამოდენიმე თვის წინ ჩვენ ქონდა თქვენთან ერთად გადაცემა ეთერში ხოლო ეხლა კი მოუწევთ მხოლოდ სკაიპით ჩვენთან ერთად ყოფნა ეს არის პოეტი მთარგმნელი პოეტური დღესასწაულის რუსთაველობის პრემიის ლაურეატი გიორგი სააკაძის ფენომენის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე ქალბატონი ეკა კვანტალიანი აი, ქალბატონი ეკაც გამოჩნდა, მოგესალმებით ქალბატონო ეკა გესმით ჩვენი? მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ჩაგვერთვეთ, სხვა შორს ძალიან ცუდად ისმის სტუდიაში ქალბატონი ეკას ხმა. ცუდად ისმის ეხლა. ეხლა კარგად ისმის, კარგია. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ თქვენს მადლობა. დიდი მადლობა მოგზაურობისათვის, დიდი მადლობა ჩართვისათვის და ჩვენ რა თქმა უნდა დღეს ისევ დაუბრუნდებით მიტროპოლიტ იოსებ ტბილელის დიდ მოურავიანს, ჩვენ ვისაუბრეთ ზუსტად ამაზე ქონდა რამოდენიმე თვის წინ ჩვენ საუბარი, რა თქმა უნდა თემა საკმაოდ დიდი არის და ვერ მოვასწარით, მაგრამ ბატონო ვაჟა, მე მაქვს ერთი თხოვნა, სანამ თავად დიდ მოურავიანის პოეტურ თხზულებას დაუბრუნდებით და გიორგი სააკაძის ფენომენზე დავასრულებთ, თუ შეიძლება დასრულებისთვის ჯერ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი გვიკლია კიდევ, მაგრამ ისე ლოგიკურ დასასრულამდე მივალთ დროებით. ვისაუბროთ თუ შეიძლება მიტროპოლიტ იოსებ ტბილელის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე. რადგან თქვენ ხართ ავტორი, აი აქ მაქვს მე ხელს შესანიშნავი წიგნი, თქვენი ნაშრომი. ზუსტად იოსებ ტბილელის ცხოვრება და მოღვაწეობა. ბატონო ვაჟა, დღემდე დეტალურად არავის წარმოუჩენია, არავის შეუსწავლია და შეუფასებია მისი ცხოვრება და მოღვაწეობა, ხომ შეიძლება ესე ვთქვათ? თეოლოგიურ ისტორიული კუთხით. ხო, რა თქმა უნდა, თეოლოგიურ ისტორიული კუთხით. მოდით თუ შეიძლება ჯერ დავიწყოთ მისი ცხოვრებასა და მოღვაწეობის შესახებ ვისაუბროთ და რატომ მინდა რომ ეს შესავალი გაკეთდეს. როგორც ვიცით, გიორგი სააკაძეს საუკუნეების, ვერ ვიტყვი წლების, საუკუნეების მანძილზე აბრალებდნენ მოღალატეობას. რომ მან არა მარტო უღალატა თავის ერს, თავის სამშობლოს, არამედ შეიცვალა რჯულიც კი. ეს არის სრული აბსურდი, თავიდანვე მინდა განვაცხადო და მონაჩმახი ვაიმე ისტორიებისა. და აი ზუსტადაც როგორც ვიცით, არჩილ მეფემ, დიდმა პოეტმა, დიდმა ისტორიკოსმა დაავალა ზუსტად იოსებ ტბილელს, რომ დაეწერა თხზულება მის ცხოვრებასა და მის მოღვაწეობაზე. ქართლის ცხოვრების მიხედვით ცოტა პატარა შესავალს გავაკეთებ მაინც. ქართლის ცხოვრების მიხედვით, აი ზუსტად ქართლის ცხოვრებაში ჩანს, ძველ ქართლის ცხოვრებაში უმეტესწილად. რომ გიორგი სააკაძე, როგორც თქვენ ამტკიცებთ, არამც თუ გმირი, არამედ შეიძლება რომ შევრაცხოთ წმინდანითაც კი, იქ სრულიად საპირისპირო არის მოხსენიებული. საპირისპიროა მოხსენიებული ზუსტადაც და მე თქვენ მაშინ კითხვაც კი დაგისვით, რომ რატომ არ დაეყნო ვახუშტი ბატონიშვილი ტბილელის წყაროებს, იმიტომ რომ პირველ წყაროდ ითვლება იოსებ ტბილელი. ხოლო შემდგომში კი თქვენი და ქალბატონი ეკას კვლევის შედეგად თქვენ მოიძიეთ სულ სხვა წყაროები, დოკუმენტური მასალები, უცხოური მკვლევარების, დიპლომატების, პილიგრიმების, მისიონერების, კი ბატონო, ეს არის ევროპული, ეხლა მე არ დავიწყებ ჩამონათვალს, მე ნელ-ნელა გადაცემის მსვლელობაში ვისაუბრეთ მასზე და არა მარტო ევროპული, არამედ სპარსული წყაროც კი არის ჩართული. გთხოვთ, თუ შეიძლება მოდით დავიწყოთ მიტროპოლიტ იოსებ ტბილელის მოღვაწეობით და კითხვა, რატომ უნდა ვენდოთ მას და მის წყაროებს? მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო ქართველებო, გილოცავთ ხვალე დამდეგ გიორგობას, წმინდა გიორგის ძალი და მადლი ჩვენი
აბადოკიელი დიდი წმინდანისა, დიდი მოწამისა წმინდა გიორგის ძალი და მადლი ფარავდეს სრულიად საქართველოს ღერბზე და დროშაზე სწორედ წმინდა გიორგის ხატია გამოსახული, რომელიც გველეშაპს განგმირავს. სხვათა შორის მინდა პატარა გადახვევა გავაკეთო და აი დღევანდელი პერიოდი მაგონებს სწორედ იმ პერიოდს, როდესაც წმინდა გიორგი აწამეს, დიოკლეტიანის პერიოდში ზუსტად ეპიდემიები გაჩნდა, საშინელი ეპიდემიები და ამ ეპიდემიების გაჩენა დააბრალეს ქრისტიანებს და ქრისტიანების უმკაცრესი დევნა დაიწყო დიოკლეტიანემ და მოგეხსენებათ წმინდა გიორგი მისი სწორუპოვარი მხედართმთავარი როგორ აწამეს და როგორ ურმის თვალზე და ასე შემდეგ. აი ამ პერიოდს მაგონებს, რომ ქრისტიანებს დააბრალეს, ქრისტიანული ეკლესიის დახურვები მოინდომეს და ასე შემდეგ და სხვათა შორის ყოველთვის როდესაც ეპიდემიები ჩნდებოდა, აი თქვათ იგივე ესპანკა იქნებოდა თუ სხვა, სულ იმას აბრალებდნენ ქრისტიანებს და ეკლესიას. დღესაც იგივეა. მე მინდა გითხრათ, რომ რაც შეეხება ახლა იოსებ თბილელს, გიორგი სააკაძე 1612 წლის 20 მაისის წავკისის შეთქმულების შემდეგ მოგეხსენებათ, რომ გადაიხვეწა იძულებით სპარსეთში, ფაქტიურად მას ყველა გზები შეკრული ჰქონდა, მან მოახერხა როგორღაც რომ ნოსტედან გამოეყვანა თავისი ცოლშვილი, ეს არის მთელი ეპოპეა ტანჯვაწამებისა, რამდენიმე ერთგულ მსახურთან ერთად და ჯერ ნუგზარ არაგვის ერისთავთან მისული იყო, ხოლო შემდეგ გადახვეწილი იყო სპარსეთში, რადგანაც მთლიანად მის გარშემო იყო შეკრული გზები, ეს იქნებოდა ფარსადან ციციშვილის დღევანდელი ქარელი ხაშურის რაიონები, კაიხოსრო ჯავახშვილი დღევანდელი სოფელი ხოვლიდან, იქით გორის მხარე, ატენის მხარე, აქეთ ქვემო ქართლში ვერ წავიდოდა მოგეხსენებათ ასევე მისი მტერი იყო შადიმან ბარათაშვილი, ფაქტიურად ყველა გზა ჰქონდა შეკრული ყველა გზა ჰქონდა და გადაიხვეწა სპარსეთში, ესეც რა თქმა უნდა რისკის შემცველი იყო ძალიან დიდი, იმიტომ რომ ამ დროს შაჰაბას ცოლად ყავს ლუარსაბ მეორის და ლელა ხათუნი, როგორც თვითონ სპარსელები ეძახიან და გიორგი სააკაძესთან ერთად ფაქტიურად მისი მთელი ნათესაობა გადაიხვეწა. მათ შორის გიორგი სააკაძის ძმა ქაიხოსრო, ერთი ძმა ზეშთაელი ფელის ციხესთან მოკლეს ატენის ხეობაში, რომელიც თავის შვილებთან და ბიძაშვილებთან ერთად იბრძოდა ამ შემოსეული დიდგვაროვანი შეთქმული თავადების ჯარის, მრავალრიცხოვანი ჯარის წინააღმდეგ და მოგეხსენებათ, რომ იქ აღწერილია მე ისტორიის, რომ ფაქტიურად გიორგი სააკაძის დედამ და დებმა, ქალებმა, ფეხში შველებმა გადაასწრეს და გადავიდნენ იმერეთში, ატენის ხეობიდან. აი ზეშთაელი მოკლეს ფელის ციხესთან. დღემდე არ იყო ცნობილი ზოგს ეგონა, რომ ზეშთაელი ეს ხო ქაიხოსრო ეს დადგენილია უკვე ჩემ წიგნში საბუთებით 1623 წელს არის დაღუპული ბაღდადის აღების დროს და მას მოხდა ყუმბარის ნამსხვრევი დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ და აი ესე დაიღუპა ქაიხოსრო სააკაძე, რომლის შვილსაც ქვია პაპის სახელი სიაუში და აი სიაუშის შვილია იოსებ თბილელი. ეს ოჯახი ანუ იოსებ თბილელი არის გიორგი სააკაძის შვილიშვილების თაობა. აი პატარა შვილების და შვილიშვილების თაობა. ანუ იოსებ თბილელი ძალიან კარგად იცნობდა პატა სააკაძესაც, იცნობდა იორამ სააკაძესაც, სააკაძის შვილს, ავთანდილ სააკაძეს, ბუნებრივია დავით სააკაძეს, რომელიც ჯერ კიდევ ახალგაზრდობაში, ჭაბუკობაში ბერად აღიკვეცა ქვათახევის მონასტერში და უნდა ვთქვათ, რომ ქვათახევში მთელი 300 წლის განმავლობაში ეკლესიის ამ მონასტრის წინამძღვრებად სააკაძეები ჩანან, იგივე თარხან-მოურავების შემდგომ და იოსებ თბილელიც სააკაძეც აი ამ ოჯახში იზრდება. ამ ოჯახში იზრდება და მან ყველა ის გარემოება იცის ძალიან კარგად, იგი დაბადებულია სადღაც 1622-1625 წლებში. ამას ადასტურებს თქვათ იგივე, ამას ეთანხმება იგივე გოგლა ლეონიძეც, ივანე ჯავახიშვილიც, კორნელი კეკელიძეც, ქალბატონი რიმა ფირცხალაიშვილიც, რომელმაც უდიდესი ამაგი დასდო იოსებ თბილელის დიდმოურავიანის კვლევას ლიტერატურული კუთხით, როგორც აღორძინების ხანის პოეტის წარმოჩენას, მაგრამ დღემდე აი ამ თეოლოგიური კუთხით, რელიგიური კუთხით, როგორც სასულიერო მოღვაწის, დიდი სასულიერო პიროვნების კვლევა
არ ყოფილა, ეს ბუნებრივია რომ ეხლა ლიტერატურული ისტორიული კუთხით იყო კი, გამოყურებული. თქვათ იგივე რომ ეს რუსთაველის შაირით არის დაწერილი რომ თქვათ მისი მეტაფორული აზროვნება, მისი ლიტერატურული პოეტური სიღრმეები, ყველაფერი ფილოსოფიური შრეები, მაგრამ აი ამ როგორც რელიგიური მოღვაწის წარმოჩენა ბუნებრივია რომ კომუნისტური რეჟიმის პირობებში ვერ მოხდებოდა. ვერც გოგლა ლეონიძე დაწერდა ამის თაობაზე. ვერც კორნელი კეკელიძე, ვერც მარამიძე ვერ არის. ხართ, მოდით ესე შეიძლება ითქვას. დიახ. და აი ამ კუთხით ძალიან საინტერესო, ძალიან დიდი პიროვნება, ძალიან დიდი მიტროპოლიტია. უნდა ითქვას რომ იოსებ თბილელის სააკაძე ჯერ კიდე როსტომ მეფის დროს, როსტომ ხანის დროს არის მარიამ დედოფალთან ძალიან ახლოს. მოგეხსენებათ რომ ლევან მეორის დადიანის და მარიამი ეს ძალიან მძიმე ბედის ქალი, მაგრამ მოაღრესად ქრისტიანი და სასოებით სავსე პიროვნება ხდება როსტომ ხანის ცოლია რა, შაჰის დავალებით და ლევან მეორესაც აწყობს ეს კავშირები ხოსრო მირზასთან, მაგრამ იგი იმდენად სულიერად ისეთი მაღალი ქალია, რომ მაგრამ ასევე ტრაგიკული, მას ერთი შვილი 13 წლის ოტია დაეღუპა, იგი სვეტი ცხოვლის გალავანთან დაკრძალა და აღადგინეს კიდეც მერე გალავანის სვეტი ცხოველი გაამშვენიერეს მთელი შიგნით თუ გარე ინტერიერი და იოსებ თბილელს, რომელიც ასევე ჭაბუკობაშივე აღიკვეცა ბერად, სადღაც 15-16 წლისა, ესეც სხვათა შორის ქვათახევის მონასტერში, იმიტომ რომ სააკაძეებს, ანუ თარხან-მოურავებს ორი დიდი ტაძარი აქვთ. ეს არის ერთაწმინდის ტაძარი, რა თქმა უნდა, ატენის ხეობა, რომელიც დედულეთი ეს თავისთავად იგულისხმება ფელის ციხე, კაკანათბერი, მე ბევრი რამე მინდა მოვასწრო. ასევე ქვათახევი, სადაც აღიკვეცა ბერად ჯერ კიდევ ჭაბუკობაში. შემდეგ უკვე როსტომ ხანი, აი მარიამ დედოფლის თხოვნით, მას აგზავნის სამხრეთ საქართველოში, დღევანდელი სამხრეთ საქართველოს ტერიტორია სამცხე-საათაბაგო არის საჭიდაო ცალკე სპარსეთის, ცალკე თურქების. ესე იგი, გადადის ხელიდან ხელში, ხან ერთ მხარეს, ხან მეორე მხარეს და აი აქ ქრისტიანული ეკლესიების ასაღორძინებლად, დღევანდელი ტერმინებით რო ვთქვათ, საეპისკოპოსო ეპარქიაში გზავნის იოსებ თბილელს, რომ რამენაირად იქნებ მოახერხოს აღდგენა აქ ეკლესია, მონასტრების და ქრისტიანული ცხოვრებისა. ბევრს ეცდება იოსებ თბილელი, მაგრამ თურქთა ზეწოლით იგი სიკვდილსძლივს გადაურჩება და ბრუნდება ისევ უკან. შემდეგ მას გზავნიან უკვე, ნიშნავენ უკვე, ამტკიცებენ რაჭის ეპისკოპოსად. ეს ძალიან საინტერესო პერიოდია, იგი მოღვაწეობს რაჭის დღევანდელ უმნიშვნელოვანეს ეკლესია მონასტრებში, ეს იქნება ნიკორწმინდა ბარაკონი, მრავალძალის ეკლესია თუ სხვა და აქედან უკვე როდესაც გარდაიცვლება ხოსრო მირზა 1658 წლიდან მოგეხსენებათ რომ ბაგრატიონთა მუხრანული შტო შემოდის უკვე პოლიტიკაში, ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზი, შვილობილი ხოსრო მირზასი, მერე ამას ასევე შაჰის დავალებით ცოლად რთავენ ისევ მარიამ დედოფალს, თუმცა მას ყავს მეუღლეც და შვილებიც, მაგრამ უკვე 1660 წლიდან ფაქტიურად დღევანდელი თბილისის მიტროპოლიტად ნიშნავენ იოსებ თბილელს. ამ უძვირფასეს კაცს ენების მცოდნეს, რომელიც თავისუფლად ფლობს იტალიურს და ფრანგულს, ასევე თურქულს და ირანულს, სომხურს, რომელიც არის უგანათლებულესი როგორც პიროვნება რელიგიური კუთხით, იგი გვევლინება კალიგრაფისტად, ხატმწერად, გადამწერად ფსალმუნების, ლოცვანის, ასევე იგივე ძალიან კარგად ერკვევა ქრისტიანულ მხატვრობაში, იგი აგზავნის სინას მთაზე და ათონის მთაზე, ასევე იერუსალიმში ქართველ ახალგაზრდა ნიჭიერ, რომლებიც ხატწერას ეუფლებიან იქა და აი სინას ხატწერის სკოლა, ვთქვათ, იგივე აქ შემოვაქვთ მერე კვიპროსის ხატწერის სკოლა, ბერძნული ხატწერის სკოლა, იერუსალიმის ხატწერის სკოლა, სწორედ აი აქ
იოსებ თბილელის დამსახურებით შემოდის და ამის დასტურია მაგალითად ატენის ხეობაში არის ესეთი ბობნევის იოანე მახარებლის სახელობის ეკლესია, რომელიც სწორედ იოსებ თბილელის ლაპიდარული წარწერა გვაუწყებს, რომ ააშენა და ეს 1693 წელს გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე. მან დააარსა თორცდების სასულიერო სასწავლებელი საქართველოს ეს აქეთ და მე ვამბობ ატენის ხეობაში ეს ბობნე რო შეხვალ ამ პატარა ეკლესიაში ხო გარეგნულად დიდი იმითა თქვა რომ რაღაცა არქიტექტურული მაგრამ ისეთი მხატვრობა აქვს საოცარი მხატვრობა, ესე იგი 15 დიდი სახარებისეული კომპოზიცია აქვს და იქ წერია რომ ეს კომპოზიციები, ესე იგი თუ ეს განათლებული არ იყოს იმ მაღალ სასულიერო დონეზე, ამ ბიბლიურ სახარებისეულ კომპოზიციებს ამის დაკვეთით ვერავინ ვერ გააკეთებდა. და აი ამით მისი ხარჯითაც, მისი შეკვეთით და მისი კარნახით მითითებულია ლაპიდარულ წარწერაში გაკეთებული ეს ყველაფერი. გარდა ამისა, თქვენ ბრძანეთ, დიახ, საკათალიკოსო სკოლა გახსნა, აი სიონი და ანჩისხატის აი ეს ტერიტორია იყო დიდი საგანმანათლებლო სასულიერო ცენტრი იმდროინდელი საქართველოსი, ეს არის 1665-70-75 წლები და არსებს საკათალიკოსო სკოლას, სადაც ეუფლებიან ქართველები ფილოსოფიას, სასულიერო სწავლობას, რელიგიას, სწავლობენ სახარებას, ხდება წიგნების გადაწერა. გარდა ამისა, მიტროპოლიტმა იოსებ თბილელმა ხოსრო მირზა მაინც კი სიმშვიდე წერენ ისტორიკოსები, განსაკუთრებით საბჭოთა რომ სიმშვიდე ჩამოყალიბდა ქვეყანაში, მაგრამ იგი პრივილეგიას უფრო არა ქართველებს ანიჭებდა და არა ქართულ ეკლესიას, თუ რამე დამსახურება მარიამ დედოფლის დამსახურება და არა ხოსრო მირზასი. და თქვათ ხედავს რომ სიონის კათედრა, სიონის ეკლესია ღარიბათაა და ნახავს ისტორიაში, ანუ დიდი მკვლევარიც არის ამავე დროს, რომ ეს მთელი ტერიტორიები ეკუთვნოდა სიონის ეკლესიას და აღუდგენს მოიგებს სასამართლოში ამ ბრძოლას, რო იტყვიან და გოგირდის აბანოების შემოსავალი შემოდის უკვე სიონის ტაძარში და ხდება სიონის ტაძრის გამშვენიერება. მისასვლელის და ასევე მოხატვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს უნიკალურისა. ამავე დროს იგი კურირებს საზღვარგარეთ არსებულ, აი ვთქვათ იგივე ჯვრის მონასტერს, ათონის მთას წინას მონასტრებს, იგი აძლევს საფასურს, რომ არ დაიკარგოს ქართველობისთვის ეს მონასტრები. იქ მოღვაწე ქართველ ბერ მონაზვნებთან ამას აქვს კავშირი. ვახტანგ მეექვსე ამას ენდობა, მარჯვენა ხელია დომენტია კათალიკოსი მისი ბიძაშვილი, მაგრამ ფაქტიურად აი როგორ შეიძლება თქვას, აი კათოლიკოსის მოადგილე, ფაქტიურად თბილისის მიტროპოლიტი არის კათოლიკოსის შემდეგ პირველი მაღალი სასულიერო იერარქი საქართველოში. როგორც ენების უზადო მცოდნე, როდესაც მოდიან ევროპელი მისიონერები, სწორედ იოსებ თბილელთან ხდება აწარმოებს მოლაპარაკებას, იგივე ვთქვათ ფრანგებთან. ახლა ქალბატონ ეკასთან ერთად ჩვენ აღმოაჩინეთ ძალიან მნიშვნელოვანი საბუთები. ფრანგებთან, ესე იგი, ირანელების ჩუმად აპირებს, რომ რადგანაც ირანელების ვასალია იმ დროს საქართველო, რომ კულტურულ-ეკონომიური კავშირები გააბას ფრანგებთან, საფრანგეთის სახელმწიფოსთან, რომ ევროპული განათლება, ევროპული ღირებულებები შემოვიდეს საქართველოში. აი ეს პროპაგანდას მეწევა იოსებ თბილელი. ამავე დროს იოსებ თბილელმა იცის ბრწყინვალედ იურისპრუდენცია. იგი არის როგორც მომრიგებელი მოსამართლე, ასევე ვექილი, ასევე სამართლებრივ საქმეთა გამომძიებელი, რომელიც ეხება თქვათ სამეფო მიწებს, საეკლესიო მიწებს, საეკლესიო კანონმდებლობას, ერთ სიტყვით, აი ძალიან დიდი ფიგურა, მრავალმხრივი და სხვათა შორის თავისი ცხოვრებით იგი ისევე იღუპება, როგორც აი თითქოს შემდგომი პერიოდის თევდორე კველთელია. ფაქტიურად თევდორე კველთელის სახელი, მისი გმირობა იოსებ თბილელმა შემოგინარჩუნა. არც ერთ ქართულ წყაროში არ არის. არც ჟანგულანებში მე შევისწავლე, როგორც ყანჩაეთის, იგივე ქვათახევის, იგივე იკორთის, არც ერთი ქართული ჟანგულანი, არც ერთი საბუთი იოსებ თბილელი მიტროპოლიტის გარდა არ იხსენიეს თევდორე თავდადებულს, რომ არა იოსებ თბილელი ეს პოემა დიდ მოურავიანში
აი ეს 4 შესანიშნავი მაღალ მხატვრულ დონეზე და დიდი ქრისტიანული სასწაულებით შექმნილი სტროფი დღეს თევდორე კველთელი საქართველოს არ ეწოდინებოდა და არ ეწოდინებოდა მისი გმირობა. და ფაქტიურად იოსებ თბილელი თავისი სიცოცხლის ბოლო წუთითაც, თავისი გარდაცვალებითაც ერთგულია ერთიანი ქართული სახელმწიფოს და საქართველოს მეფისა მოგეხსენებათ. იგი 1688 წელს იღუპება დუშეთთან ბრძოლაში, გიორგი მე-11-ის მხარდამხარ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლაში. ირანელები დღევანდელი ტერმინებით ვთქვათ, აი როგორც დღეს არიან NGO-ები, მოღალატები რო აფინანსებენ უცხოელები და მერე საქართველოს და ქართულ ეკლესიას ებრძვიან, მაშინაც ესე იგი ირანი აფინანსებს ესე იგი დუშელ NGO-ებს, ესე რო ვთქვათ, დუშეთის ერისთავებს და გასაგებენაზე რო ვთქვა მაყურებლისთვის და საქართველოსთან გამოყოფა უნდა დუშეთის არაგვის საერისთავს წარმოგიდგენიათ რა დონეზეა მოგხთამული ეს და გიორგი მე-11 მიდის ამ ურჩი ფეოდალის ასალაგმად და რო დაინახეს საეკლესიო დროშები მეფე და საეკლესიო მოუხშირეს იქით სროლას მე ისტორია წერს და გიორგი იოსებ თბილელი გადაეფარა ქართული დროშისკენ და მეფისკენ გამოსწრული ტყვიას და თავისი მკერდით გააცია 1688 წლის შემოდგომით დაიღუპა აი ასეთ ვითარებაში ხელში ხმლით და ჯვრით იოსებ თბილელი უდიდესი პიროვნება სავარაუდოდ იგი დაკრძალული უნდა იყოს სიონის ტაძარში რადგანაც სიონის მიტროპოლიტი იყო მაგრამ როგორც შემდგომ ანტონ ფუცელაძეც აღნიშნავს გიორგი სააკაძის მტრებმა საფლავით შეგნებულად ალბათ დაკარგეს. დღეს ზუსტად არ ვიცით, თუმცა სააკაძეებს, ანუ თარხან-მოურავის მაინც დიდი წმინდანი ყავთ ერთი იოანე მანგლელი სააკაძე, რომელიც დავანებულია სწორედ სიონის ტაძარში. ეხლა რაც შეეხება გიორგი სააკაძესთან დაკავშირებით, ერთადერთი პირველი წყარო ქართული ისტორიული პირველი წყარო, რასაც დიდი იოანე ჯავახიშვილი აღნიშნავს სხვათა შორის უპირველესად. ეს არის დიდმოურავიანი. დიდმოურავიანს ეყრდნობა ქართლის ცხოვრებაც პირველი რედაქცია ბერი ეგნატაშვილი, აი სწავლულ კაცთა კომისია, რომელიც ვახტანგ ბექშის ბრძანებით შეიქმნა და ასევე ვახუშტი ბატონიშვილიც. ის კი აკრიტიკებს სწავლულ კაცთა კომისიას, მაგრამ ფაქტიურად ესე იგი ეყრდნობა ასევე პარიჟის ქრონიკაც ეგრეთ წოდებული. და იმიტომ კითხულობს მე მარი ბროსე გაკვირვებული რომ კაცო მე ესად ვერ ვნახეო რომ გიორგი სააკაძე მოღალატე ყოფილიყოსო ან მაჰმადიანი იყოსო და ვახუშტი საიდან მოაქვს ეს ცნობა? ანუ აი ესეთი აბსურდული ცნობებით საპირისპირო ერთმანეთის გამომრიცხავ ძალიან უშნაურად და ზუსტად მარი ბროსემ სთხოვა აი ამის და გამო თეიმურას ბატონიშვილს რომ მოეძიებინა კიდევ დამატებითი ცნობები. მოეძიებიან ცნობები და ჩვენ მოვიძიეთ კიდევ ერთხელ აი მინდა ვაჩვენო მაყურებელს კიდევ ერთხელ რამდენიმე ისეთი დოკუმენტი, არა ერთი სხვათა შორის, ევროპული დოკუმენტები, განსაკუთრებით ეს არის პიეტრო დელავალე, რომლის უნიკალური ჩანაწერების გაშიფრა მოახდინეთ. დღემდე არ ყოფილა პიეტრო დელავალეს ჩანაწერების გაშიფრა. ჩვენ ვიცით მისი მხოლოდ ერთი წერილი, რომელიც ასევე დაიბეჭდა 1876 წელს ივერიაში ალექსანდრე ჭყონიას თარგმანი და იგი არ შეესაბამება დედანს. ანუ რაც წერია სააკაძეზე, კარგი ის არის დამახინჯებულად გადმოტანილი. ჩვენ დედანი ვნახეთ, პიეტრო დელავალეს იტალიური დედანი. ისიც უნდა აღნიშნოთ ბატონო ვაჟა, რომ პიეტრო დელავალეს შესანიშნავად იცნობდა გიორგისა, პირადად იცნობდა გიორგი. ნუ შესანიშნავად შეიძლება არა, მაგრამ პირადად. ახლა ეკაილაპარაკებს. აი ზუსტად ეკასთან მინდა ეხლა რომ ქალბატონ ეკასთან გადავიდე. გიორგი სააკაძე მოგეხსენებათ რომ 1603 წლებში არის სიმონ მეფესთან ერთად სტამბოლში დატყვევებულ სიმონ მეფესთან ერთად. იგი აქ უკვე ეცნობა პირველ იტალიელ და ფრანგ მისიონერებს და დიპლომატებს და პიეტრო დელავალე რომ მოდის ჩვენ ახლა აღმოვაჩინეთ, აი სულ რამდენიმე კვირის აღმოჩენილია. პიეტრო დელავალე რომ მოდის ირანში 1617-18 წლებიდან 19 წლებიდან მას კონსტანტინოპოლში უკვე გაგონილი აქვს, რომ იქ არის დიდი სარდალი და მაგარი პიროვნება გიორგი სააკაძე, უმნიშვნელოვანესი ფიგურა და რომ მოდის ეცნობა გიორგი სააკაძეს, პიეტრო დელავალეს მეორე ცოლი მარიუჩა ქართველია, პირველი ცოლი დაიღუპა მშობიარობას გადაყვა და მარიუჩა, რომელიც ქეთევან წამებულის ხელშია გაზრდილი. გიორგის ჩვენ აღმოაჩინეთ,
გიორგი სააკაძის ურთიერთობა ქეთევან-წამებულთან, ქეთევან-წამებულს უგზავნის ღვთისმშობლის ხატს, ხალხო. ღვთისმშობლის ხატი, რომელზეც ლოცულობს, ეს მიართვა გიორგი სააკაძემ. ეს უნიკალური მომენტებია, ასევე ერთგულია პიეტრო დელავალეს ჩანაწერებში. ვნახეთ ჩვენ, როგორი ერთგულია გიორგი სააკაძე დატყვევებული ლუარსაბ მეფისა. თეიმურაზსა, რომელიც არის გადახვეწილი, როგორ განიცდის თეიმურაზ პირველი შვილების ლევანის და ალექსანდრეს დასაჭურისებას. რომელი ერთი ეს ძალიან საინტერესოა ბატონო ვაჟა ისტორია უკუღმართს წერდა, კაცო, სირცხვილია, როცა ისეთი დიდი გმირი ყავს, იცით? ისკანდერ მუშტი, რომელიც იყო, ეხლა ჩავთავთ ეკას ისკანდერ მუშტი, რომელიც იყო ისტორიკოსი ზუსტად იმ პერიოდის ირანის კარზე. დიახ. ისიც უпростоროდ ესე ვთქვათ, ისიც მოღალატეს ეძახდა გიორგი სააკაძეს, ოღონდ სრულიად საპირისპიროთ, რომ მან უღალატა მაჰმადის რჯულს. და ჩვენ კიდევ ვამბობ, რომ მან უღალატა ქრისტეს რჯულს. ეხლა ცოტა სასაცილოა, როდესაც ესე იგი ისკანდერ მუშიც მოღალატეს ეძახს და ქართველებიც ისკანდერ მუში პირდაპირ წეს, ბეტუკუღმათი მოურავი, რომელიც მხოლოდ გარეგნულად ატარებდა მუსულმანურ სამოსს. თურმე ქრისტიანი ყოფილა და დააქცია შაჰ-აბასიო და მე ერთ რამეს მინდა გაუსვა ხაზი. მარტყოფის და მარაბდის ომის შემდეგ შაჰ-აბასი ჩავარდა ლოგინად. ბელანის წიგნი გადავშალოთ, ფრანგული წიგნი, ეხლა ჩვენ ამას წიგნსაც გამოვაქვეყნებთ ალბათ ამ მასალებს, უნიკალურ მასალებს. შაჰ-აბასი დიზინტერია ბოლო პერიოდში დაიმართა. ფაქტიურად ლოგინად ჩავარდა. მარტყოფის ბრძოლიდან 3 წლისა და 4 თვის მერე ფეხზე ვეღარ ადგება შაჰ-აბასი. წარმოიდგინეთ. ესე იგი ბოლო მოუღო სააკაძემ მარტყოფის ბრძოლით. ნუ ხო იძახიან რომ შაჰ-აბასი გადატეხა წელში გიორგი სააკაძე. რა თქმა უნდა. ეხლა თუ შეიძლება ბატონო ვაჟა ჩვენ 20 წუთი გრჩება თუ არ ვწდები და ქალბატონო ეკა კვანტალიანი ძვირფასი, დიახ, ძვირფასი. ქალბატონო ეკა ზუსტად აი რაც უცხო პოეტი და მთარგმნელი შესანიშნავი პიროვნება, რამდენი ენის მცოდნე თუ შეიძლება ჩამოთვალეთ, მაინც იყოს ბატონო ვაჟა ჩამოთვალეთ რამდენი 4 წელია ერთად თანამშრომლობთ და ძალიან დიდ საქმეებს ვაკეთებთ. ბატონო ვაჟა ენები ჩამოთვალეთ და საჭირო არის ეს ეკა კვანტალიანი ეს შესანიშნავი პოეტი და მთარგმნელი არის ფრანგულის, რუსულის, სლავურის, იტალიური, თურქულის, ბრწყინვალე მცოდნე. ინგლისური დამავიწყდა მაპატიეცი, იმიტომ რომ ხო. ფაქტიურად პოლიგლოტი ქალბატონო ეკა ზუსტად აი უცხოურ წყაროებს რაც შეეხება, როდესაც ბატონი ვაჟა რაღაცას მოიძიებს ხოლმე, თქვენ და მისი ვაჟიშვილი ლექსო ხართ ზუსტად აი ამითი დაკავებული თქვენ მოძიებაში, შემდგომში კიდევ უფრო მოძიებაში, ზუსტად აი ამ დოკუმენტური მასალების და განსაკუთრებით მის თარგმანში. აი თუ შეიძლება ვინც არიან, ყველას რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ ვერ მოვასწრებთ 20 წუთში, მაგრამ თქვენ ვინც მიგაჩნიათ ძირითად წყაროება, ძირითად წყაროება და იმაზე ვისაუბროთ, რაც თქვენ ხელში იყო ჩავარდნილი, რაც თქვენ თარგმნეთ და რა მასალაც დადეთ და რის მიხედვითაც არის დაწერილი ეს მე მგონი მეორე წიგნია, ხო ბატონო ვაჟა უკვე? დიახ. მესამე და იქნება ახლა მალე. მესამე წიგნი. მოგესალმებით ქალბატონო ნატა, ბატონო ვაჟა. გაიხარეთ. კიდევ ერთხელ მივესალმებით სრულიად საქართველოს. სრულიად საქართველოს ვილოცავ გიორგობის დღესასწაულს და უსურვებ რომ დამშვიდეს როგორც საქართველო ასევე მთელი მსოფლიო. ჩვენთვის დისტანციური მუშაობა უცხო არ არის, ჩვენთვის და ბატონი ვაჟა ოთარაშვილისთვის. ბატონმა ვაჟა ოთარაშვილმა მისი უშუალო ხელმძღვანელობით ჩვენ ერთად შევძელით დაგვეფუძნებია გიორგი სააკაძის ფენომენის კვლევის ცენტრი. და ვართ დისტანციურად ჩართული ასე დაარსების დღიდან და თანამშრომლობთ, ეს ჩვენთვის უცხო არ არის. მაგრამ მინდა აღნიშნო აუცილებლად პატარა ექსკურსი მინდა გავაკეთო რომ პატრიარქმა დაგველოცა ჩვენ პატრიარქის სურათი დევს იქ აი პატრიარქის ლოცვით ლოცვა კურთხევით არის აი ნახეთ დიახ ბატონი ვაჟა ოთარაშვილის უშუალო ხელმძღვანელობით დავაარსეთ სააკაძეოლოგია ახალი მიმდინარეობა და სწორედ ისევ და ისევ მინდა აღნიშნო ბატონი ვაჟას დამსახურება ჯერეთი რომ ის ძალიან დიდი ხანი აიკვლევს გიორგი სააკაძეს ფენომენს, საერთოდ 30 წელია თუ მეტი არა. მთელი შეგნებული ცხოვრება მიყვარდა გიორგი სააკაძე და გმირად ვიდი ყოველთვის ეს საქმე რაშია ახლა. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ბატონი ვაჟა ოთარაშვილის დასკვნები იმ ისტორიულ მომენტებზე, იმ ეპოქის სურათზე, რომელიც არა მარტო საქართველოს ეხება, აზიასაც და ევროპასაც ეხება და მისი ფსიქოანალიზის დასკვნები გიორგი სააკაძის ფენომენთან დაკავშირებით
რა მასალებიც მოიპოვება და აქამდე მისგან აი როგორც ნამდვილი კიბერნეტიკოსი ის აკეთებდა უძვირფასეს დასკვნებს რადგანაც კიბერნეტიკოსია სხვა პროფესიით და გამოყავდა შესანიშნავი თითქოს ფორმულები ისტორიული აი სიზუსტით და ამტკიცებდა რომ გიორგი სააკაძე ჭეშმარიტად მართლმადიდებელია ქრისტიანია დაბადებიდან გარდაცვალებამდე ირანში გადახვეწის დროს თურქეთში გადახვეწის დროს და თვითონ უშუალოდ სპარსეთში მოღვაწეობის დროს და მისი ცხოვრების დროს იძულებითი ცხოვრების დროს და ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ფაქტი როგორ ხედავდნენ გიორგი სააკაძეს მისი თანადროული ისტორიკოსები, მკვლევარები და რა შეხედულება ჰქონდათ იმ პიროვნებებს, რომლებიც მოღვაწეობდნენ სპარსეთის მეფის კარზე, თვითონ ამ პიროვნებაზე რა აზრის იყვნენ. ისევ და ისევ დავიწყოთ ეს პიეტრო დელავალეთი აუცილებლად ჩამოთვალოთ ფიგეროა, ფოსკარინი, კონტარინი, ეს კონსტანტინოპოლშიც იყვნენ ისინი ალეპოს ელჩები, მაგრამ სხვა შეიძლება ბევრი მოვიყვანოთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე არის უშუალოდ პიეტრო დელავალეს რამდენიმე წერილი და არა ერთი, რამდენიმე წერილი გიორგი სააკაძეზე. ის შესანიშნავად იცნობს გიორგი სააკაძეს, ახასიათებს მის პიროვნებას როგორც მართლმადიდებელს, აღნიშნავს რამდენჯერმე ხაზგასმით აღნიშნავს, როგორც ფრანგულ დედანში, რომელიც 1658 წელს არის გამოცემული, ეს 1650 წელს უკვე მზად იყო დასაბეჭდად, უпроსტად 59 წელს უკვე ბეჭედი დაარტყეს, რომ გამოსულიყო, წარმოიდგინეთ და 1658 წელს უკვე გამოიცა, ეს ცოტა დიდი პროცესი იყო, მაშინ დღევანდელობით არ უნდა განსაზღვრდეს, სადაც წერია, რომ გიორგი სააკაძე არის ცხოვრობს სპარსეთში, არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, მაშინ როდესაც საქართველოში მაჰმადიანი პრინცები დასვეს, ზუსტად სიტყვასიტყვით ვამბობ, ლუარსაბ მეფის მაგიერ, ლუარსაბი დატყვევებული ყავთ. ამას ყველაფერს თან უყურდა გიორგი სააკაძე და შემდეგ დასკვნებს აკეთებს პიეტრო დელავალე. გიორგი სააკაძე ჭეშმარიტი მართლმადიდებელია და მას ემორჩილება ქრისტიანი ჯარები საქართველოში, როცა თვითონ სპარსეთშია. ამაზე მეც გეტყვით. არა მარტო გიორგი სააკაძეს ქრისტიანობაზე აქვს საუბარი. პიეტრო დელავალე, რომელიც იყო არაოფიციალური ერთში ვატიკანისა და ყველა იმ რომის პაპებს აბარებდა მოხსენებებს, ვინც მისი სიცოცხლეშივე იყო და ერთ-ერთი წერილია ძალიან ცნობილი ურბან მერვისადმი, მაგრამ მანამდე სხვა, ჩვენ ეს ერთი ვიცოდით, უბრალოდ ქართულმა ისტორიოგრაფიამ, არსებობს სხვა ძალიან ბევრი ისტორიული წყარო, როდესაც ყველა პაპებს მიმართავდა, უგზავნიდა წერილებს, იმიტომ რომ ისინი დაინტერესებული იყვნენ გიორგი სააკაძით და გიორგი სააკაძეს თავაზობს 1620 წლის ისტორიას გიყვებით. ეხლა არის 2020 წელი. 400 წლის წინ გიორგი სააკაძეს თავაზობს მსოფლიოს ევროპას, ზუსტად ევროპას იხსენიებს სიტყვასიტყვით ამ ფორმულირებას. მართლმადიდებელ ქრისტიან სარწმუნოებიდან გამომდინარე თვითონ ქართველები რომ შევიდნენ მსოფლიოს ქრისტიანულ კავშირში, ევროპასთან, ევროკავშირის იდეა. ევროკავშირის იდეა, წარმოიდგინეთ, აზია, ევროპა გაერთიანდეს როგორც ქრისტიანული სახელმწიფოები, რადგანაც ჩვენი სიყვარული დიდია ქრისტიანობისადმი, წერს პიეტრო დელავალე, მაგრამ ქართველები ცნობენ ჩვენთან არა კათოლიციზმს, პირდაპირ აღნიშნავს. არა რომის პაპს თვლიან ისინი თავი აწევენ, არა. ისინი უბრალოდ ძალიან დიდ პატივს სცემენ წმინდა პეტრეს საფლავს, ეხლა როგორი კავშირია საოცარი და ძალიან დიდ პატივს სცემენ რომს, როგორც წმინდა პეტრეს ქალაქს და არა რომის პაპს. რაც შეეხება პიეტრო დელავალეს, დაბადებულია პაპის ოლქში, ესეთი ცნება იყო მე-19 საუკუნემდე, რომელსაც ევალებოდა აქ ახსნილ დიდებულებს. პიეტრო დელავალეს ძალიან დიდებული ოჯახის წარმომადგენელი იყო. ესე იგი, უნდა ყოფილიყო რომის უშუალო პაპების ხელქვეითი არა. ეს ცოტა დამამცირებელია კიდეც, იმიტომ რომ ხაზანიდარი იყო პიეტრო დელავალე ურბან მერვისა ზუსტად, ანუ მისი თანამესენაკე იყო და სხვა პაპების თანამესენაკეთაც თვლიდნენ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ნახეთ რამდენჯერმე იმეორებს ამას, რომ გიორგი სააკაძე გვთავაზობსო, აი პოლონელებთან კარგი ურთიერთობა აქვს იმ მომენტში ქართველებს, მაგალითად ასეთი ფორმულირება შემოგთავაზო.
პოლონეთის პრინცი შემოვიდეს ჩვენს ქრისტიანულ ერთობაში, როგორც თვითონ რუთენალურ ბიზანტიური სარწმუნოების აღიარებენ ისინი ბიზანტიურ, ძველ ბიზანტიურ სარწმუნოებასო, რომ არ მოხდეს განხეთქილებაო, შევიდნენ ამ სარწმუნოებითო, ქართველები თავისითო, ანუ სააკაძე თავასაც მართლმადიდებლობითო, თქვენ კათოლიკები იყავითო. თანო პიეტრო დე ლავალი ამბობს, რომ ესაა ქართველები ძალიან სანდო ხალხია და ყველაო დიდებული ხალხიაო, განსაკუთრებით სააკაძეზე საოცრად ახასიათებს. და აი ეს კავშირი და ქართველები და ქრისტიანისა, როდესაც სპარსეთის კარზე იტყვიანო, რომ ქართველიაო, ქრისტიანი და ქართველი სინონიმური ტერმინებია. ეს პირველად პიეტრო დე ლავალი მიხმარა, სხვათა შორის. აი მე რომ იგივე ილია ჭავჭავაძე ამბობს, რომ ქრისტიანობა და ქართველობა აი პიეტრო დე ლავალი ამბობს სპარსეთის კარზე მყოფი, რომ როდესაც ახლა ახსენებთ ქართველს ავტომატურად ანუ იგულისხმება ქრისტიანი. როდესაც ახსენებთ ქრისტიანს იგულისხმება ეს კათოლიკია, ხოლო როდესაც ახსენებთ სომეხს ის არ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. ეკა თუ შეიძლება. დიახ, სიტყვით გთავაზობთ, ეხლა აი ამ მონარიც პირველად ჟღერდება. ასევე თავისი უძველესი ქართული საეკლესიო წესჩვეულობით გახდეს ამ დიდი თანამეგობრების წევრი საქართველო და ამ ტიპის კავშირით ევროპისა და აზიის ქრისტიანთა ალიანსით ქრისტეს რწმენა იქცევა მძლავრ თვით აზიაში, სადაც დაიწყო წამყვანი ქრისტიანობის. გიორგი სააკაძის სიტყვებია, პირველად ჟღერდება ეთერში. 1620 წელი ევროკავშირის იდეა დააკვირდით. ქრისტიანულ სახელმწიფოთა კავშირის. დავამთავრებდოთ. საქართველოთი დაინტერესებულია პირველ რიგში სპარსეთი და სხვა ურჯულო ქვეყნები. იგივე თურქეთი. ესე ამბობს, მაშინდელი ოსმალეთის იმპერიას იხსენიებს, რა თქმა უნდა, და ამიტომ თვითონ რომის პაპი იყოს არბიტრი მშვიდობისა და გავაგრძელოთ ეს ურთიერთობები სხვა ქრისტიან პრინციპთან. ევროკავშირი, წარმოიდგინეთ, ქრისტიანული ევროპის კავშირი, აზიისა და დასავლეთის ქრისტიანობის კავშირი, ოღონდ დაურღვევლად თავისი სარწმუნოებით, თავისი პიროვნებით, ქართველი, თავისი ეროვნებით, თავისი სარწმუნოებით შევიდეს და თავისი სიტყვა თქვას. წარმოგიდგენიათ 400 წლის წინ უსწრებს გიორგი სააკაძე მოვლენებს და ასეთ პიროვნებას ეძახიან არ იყო ქრისტიანი და არ იყო მართლმადიდებელი. როცა ასეთ სიტყვებს სპარსეთში ამბობს, ეს ასე არ თავდება. აქ საკმაოდ ბევრი მასალა, ეს საკმაოდ უზარმაზარი მასალაა, მინდა გითხრათ, არა მარტო პიეტრო დე ლავალესთან, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ვართ ჩვენ და ამაზე მინდა ხაზი გავუსვა კიდე, რომ ამის გაგრძელება 1631 წლის დათარიღებული შაჰ-აბასის წერილი, რომელიც აქვს პიეტრო დე ლავალეს, სადაც გრძელდება კარმელიტების მესაზე მყოფი გიორგი სააკაძის ისტორია და ქართველების ისტორია. ქართველებს ახასიათებს როგორც მართლმადიდებლებს, ქალები და კაცები, რომლებიც არიან თავიანთი ეროვნული სამოსით, ზოგჯერ შეიძლება არ ეცვეთ ეროვნული სამოსი, მაგრამ სახეს არ იფარავენ თავიანთი ჩვეულებით, იქ ხო სახეს იფარავდნენ, მაშინ ქალები არ იფარავდნენ სახეს, მამაცები არიან. და ამბობს იმ რეპრესიების შესახებ 1623 წლიდან რო იწყება და ქართველებს როგორ ტანჯავენ. ეს კიდე სხვა თემა. ეხლა რაც შეეხება კავშირს ლუარსაბთან, კავშირს წმინდა ქეთევანთან, წმინდა ლუარსაბთან, წარმოიდგინეთ, აი პირველი ინფორმაციები, ინფორმატორი პირველი არის გიორგი სააკაძე და მას თვლიან ძალიან სანდო პიროვნებად. აი ეს არის ის მოკლე დახასიათება, რაც შეიძლება თქვათ პიეტრო დე ლავალეზე. ამას ამაგრებს სხვა მაშინდელი ისტორიკოსებიც, იგივე მისიონერები და ისტორიკოსები, იგივე ფიგეროა, იგივე მუნში და არ ვიცი საკმაოდ მამა ვინცენტი ჰორმუზელი. მამა ვინცენტი ჰორმუზელი, მამა თადეოს იკარიოს ეძახიან კიდე ესე. ერთი სიტყვით ძალიან ბევრი ინფორმაცია გვაქვს ჩვენ, საოცარი ინფორმაციები აქვს. ეხლა მინდა გითხრათ, რომ აი ამ წიგნს რაც შეეხება 1621 წლის წერილი რომ არის შესული, ეს ისპაჰაშია წერილი შესული და ეს წერილები იგზავნებოდა უშუალოდ რომის პაპთან. და თვითონ ესე წერს პიეტრო დე ლავალი. ეს წერილი გაიგზავნოს რომის პაპთან, მოიკითხავს ყველა თავის მეგობარს და ხელზე ვეამბორებიო, რომის პაპსო, დანარჩენსო, ხელს გართმევთო და გადაეცით ეს წერილიო. წარმოიდგინეთ.
ამის შემდეგ გრძელდება თითქოს ისტორია, შემდეგ 58 წლის შემდეგ 63 წელსში უკვე საფრანგეთი ისევ დაინტერესებულია ამ ინფორმაციით და ლუდოვიკო მე-14-ია მაშინ უკვე გამეფებული და მოითხოვს რომ ეს წიგნი ითარგმნოს ფრანგულად და აინტერესებთ სხვადასხვა ძალიან დაინტერესებული არიან ამ შემოთავაზებით ქრისტიანული ევროპული კავშირის შემოთავაზებით და მეფის ბეჭდით გამოვიდა თხოვნა რომ გადათარგმნილიყო ეს წიგნი და 1661-დან დაიწყო და 63-ში უკვე გამოვიდა პირველი ეგზემპლიარი ფრანგულად ლუდოვიკოს ბეჭდით ლუდოვიკოს ბეჭდით წარმოიდგინეთ და იტალიურ რაც შეეხება იტალიურ გამოცემებს ეს არის უშუალოდ კოდირებული წერილებია სხვათა შორის კოდირებულად არის შიგნის ლათინურადაც არის არა მარტო ეს ძველი ხო უნდა აღვნიშნო რომ ეს ძველი იტალიური და ძველი ფრანგულია და ლათინურადაც არის ის კოდირებული, რადგანაც საშიში იყო მაშინ წერილების გაგზავნა არ ხდებოდა ისე როგორც დღეს, რა თქმა უნდა, არ არსებობდა მობილური კავშირები და დღესაც საშიშია. ხო, და იკარგებოდა წერილები და თუ ჩაუვარდებოდა შახს, მაშინ ჩავთვალოთო, თვითონ ბევრჯგან აღნიშნავს, რომ დავიღუპებით და ცოცხალი ვერცეთი ვერ დავჭერთ, იმიტომ ფიგურა ერთ ადგილზე წერს, რომ ჩემს თვალწინ ისე განგმირა ერთ-ერთი წერილი რომ უნახეს ერთ-ერთი ადამიანი რომ შიშიდან სისხლი გამედინა შაჰაბასო ხო და ასე რომ ყველანი ფრთხილობდნენ მაგრამ მაინც ახერხებდა და წერილს აწერია მის უწმინდესობას და აი ეს ინფორმაციები აქ უამრავი ინფორმაცია წეხან ბატონო ვაჟამ ახსენა როგორც ესე იგი რაც შეეხება თვითონ გიორგი სააკაძეს ერთი ადამიანი კი არ იყო ამით დაინტერესებული. ამით დაინტერესებული იყო სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მართლმადიდებელი ქრისტიანები, იმიტომ რომ უშუალოდ პიეტრო დელავარი ამ წერილს რომ წერს საკმაოდ ვრცელი წერილია, რომელიც ჯერ არ გამოგვიქვეყნებია და ეხლა მალე გამოვაქვეყნებთ ბატონი ვაჟა ოთარაშვილის შესანიშნავ წიგნში იქნება ეს და იქ აღნიშნავენ რომ გიორგი სააკაძით დაინტერესებულია სხვა ქრისტიანი პრინცებიც აგრეთვე და ცდილობენ მასთან კავშირს რატომ იციან ამ პიროვნების მასშტაბურობა სანამდე გადის ძალიან შორს სხვათა შორის და არის სანდო აი ამას უსვებს ხაზს და პიეტრო დელავალიც ამბობს მეც ვარ მათთვის სანდო არა მარტო ბატონი მეჰრაბი აი ასე მოიხსენიება მაგრამ საქმე რაშია ახლა ეს ინფორმაციები საოცარია რომ ისევ უცხოელმა ისტორიკოსმა მიგვიყვანა ამ დასკვნამდე ამ ძიებამდე რა თქმა უნდა აქ უშუალოდ გულისხმობ ბატონ ვაჟა ოთარაშვილის ხელმძღვანელობით ისევ და აქ იყო მარი ბროსემ მართლა რომ საოცარი როლი ითამაშა რომ არ აღნიშნოთ მაგრამ საინტერესოა რომ არის მარი ბროსეს ნათარგმნები ქართულად და ეს ნათარგმნი ქართულად მერია თარგმნილი ფრანგულად და ამბობენ რომ მარი ბროსეს არ არის ძვირფასება მარი ბროსეს წიგნი მარი ბროსე თვითონ წერს რომ ეს არის ქართლის ცხოვრება მისივე ნათარგმნი ქართულად შემდეგ ეს თარგმნეს ფრანგულად და თუ რაიმე ინფორმაცია შიგნით მოხდებოდა გიორგი სააკაძეს ისეთი რომელიც მას არ მოსწონდა და სადღაც აღნიშნავდნენ რომ ეს იყო ლუარსაბის მტერი თეიმურაზის მტერი არა ბატონო მე თვითონ ვიცნობო ასე ამბობსო პიეტრო დელავალეო და ნახეთ ხალხო და წაიკითხეთო და ამით იყო თქვენ რომ წეხან ახსენეთ ქალბატონო და დაინტერესება არა მარტო თეიმურაზისა ბატონიშვილის და არამედ სხვა პრინცებთანაც აქვთ ურთიერთობა ქართულ პრინცებთან მაშინდელ პრინცებთან ვახტანგი და ტარიელის შემიძლია ვახსენო მასაც ჰქონდათ ხელთ ქართული ისტორიოგრაფიის სხვადასხვა საინტერესო ჩანაწერები გიორგი სააკაძეზე რომელიც თანდათან მერე რა თქმა უნდა ჩვენ ამას ყველაფერს გავაჟღერებთ და იქნება ეს მესამე ტომის მასალა უკვე შეტანილი იქნება ბატონი ვაჟა ოთარაშვილის წიგნში. დიახ ეს არის ცინე მონახაზი რა თქმა უნდა რაც მოვასწარით და ეხლა ჩვენ სულ 5 წუთი რჩება. უღრმესი მადლობა მე მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო ეკა კვანტალიანის უდიდესი დამსახურება უდიდესი წვლილი და დამსახურება უდიდესი აბსოლუტურად ესე იგი ჩვენ ასეთ ჰარმონიულ კვლევას ვაწარმოებთ რომ არა ეკას ესეთი დიდი ცოდნა არა მარტო უბრალოდ ენების არამედ დიდი სიყვარული საქართველოს ისტორიისა რომელიც მას თავისმა მშობლებმა ჩაუნერგეს ჩვენ აი წინ ვერ წავიდოთ რადგანაც აქ მარტო თარგმანის შესრულებაზე არ არის ჩვენ
იმ თარგმანის ანალიზი კეთდება, იმ მასალების მოძიება, ესეთი ეკლექტიკური გზით მივდივართ, რომელმაც მართლაც აი საოცრებამდე მიგვიყვანა, გასაოცრ და ეკას გამორჩა, მაგრამ არ მინდა ჩვენ არ აღვნიშნო, რომ ეკასთან ერთად რამდენიმე საერთაშორისო კონფერენციაზე გქონდა ჩვენ ამ საკითხზე გამოსვლა, მათ შორის იუნესკოს ეგიდით ჩატარებულ კონფერენციებზე, ასევე სხვა საერთაშორისო კონფერენციებზე, რომელსაც ესწრებოდნენ სხვადასხვა საზღვარგარეთ ქვეყნების წარმომადგენლები, იქნებოდნენ საფრანგეთის, ბელგიის, ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიის, ირანის, თურქეთის, საბერძნეთის და ასე შემდეგ ქვეყნის წარმომადგენლები და განცვიფრებას გამოთქვამდნენ. მე ახლა ეკას გამორჩა, ალბათ იტყოდა საფრანგეთის აკადემიის თანაპრეზიდენტმა, რომლისგანაც სხვათა შორის წერილიც მივიღეთ აი ამ კორონტინის პერიოდში, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ისე მხნეთ მუშაობა, იგი მუშაობს ქართულ ჰიმნოგრაფიის მეოთხე ტომს ასრულებს და აი ასე იგივე ბატონ დონალდ რეიფილთან, ცნობილ ისტორიკოსთან და თქვენ ახლა უნდა წასულიყავით, მოდით ქართველობთან, უძვირფასეს ადამიანთან, მე მინდა ჯანმრთელობა უსურვო ყველას, იმ ჩვენ უცხოელ მეგობრებს, რომლებიც ასევე წერილებით გვამხნევებდნენ და ჩვენც ასევე ვამხნევებთ დღევანდელ პერიოდში, ჩვენ კოლეგებს, დიდ მეცნიერებს, დიდ აკადემიკოსებს, დიდ პროფესორებს, რომელთა მხარდაჭერას ვგრძნობდით და ვგრძნობთ, რომელთან ერთადაც გამოვდიოდით სამეცნიერო კონფერენციებზე, უნდა გამოსულიყავით, ალბათ იმედია მომავალში გაივლის ეს ვირუსობანა და მივიღებთ და კიდევ ერთხელ მსოფლიო გახდება მოწმისა, ნატა, რომ თქვენი დიდი პაპის პაპა იყო ჭეშმარიტი ქრისტიანი, ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანი, უდიდესი ბუმბერაზი ქართველი, თქვენი დათო თარხან-მოურავის დიდი პაპის პაპა გიორგი სააკაძე, ეს იყო მართლაც მსოფლიო მასშტაბის მოაზროვნე. ახლა წარმოიდგინეთ 400 წელი ელოდებოდა ეს ტრაგიკული ბედის დიდი ქართველი სიმართლის თქმას და აი ამ სიმართლის პოვნას ვტიროდით სიხარულით მე და ეკა, როდესაც აი ამ მასალებს ვეცნობოდით. აი ვერ წარმოიდგენთ, ესე იგი კიდევ ვერ გადმოვცემთ ჩვენი თითოეულ სტრიქონში რეებია, ესე იგი 1620 წლის სექტემბრი დათარიღებულ წერილში გიორგი სააკაძე სიტყვები რომ აქვს მოტანილი პირდაპირ პიეტრო დელავალეს ბჭყალებში და ამას რომ წაიკითხავ, ეს გვთავაზობს ქრისტიანთა კავშირის შექმნათ, რათა დავამხოთ სისხლის მსმელი ირანის და თურქეთის მაჰმადიანური იმპერიები. მხოლოდ ჩვენი ქრისტიანული მრწამსი, ჩვენ მართლმადიდებლები ვარ და ვერასდროს კათოლიკები ვერ გავხდებით. თქვენი კათოლიკობით, ჩვენი მართლმადიდებლობით შევიკრათ, რათა ეს დიდი მტერი დავავარცხოთ. რაც 400 წლის მერე ისე დავიწყეთ ლაპარაკი. შეიქმნას ასეთი კავშირი. ვაჟა, დავასრულოთ თუ შეიძლება. არა ძინადადაც დაასრულეთ, თორე გავჭრიან. მე მინდა კიდევ ერთხელ გამოვხატო უდიდესი სიხარული, რომ ჩვენ მივაკვლიეთ ამ მასალებს, რომ გიორგი სააკაძე არის უდიდესი პიროვნება, რომ მან ზვარაკად შეწირა 21 წლის ვაჟიშვილი პაატა, რომელმაც ასევე ძალიან კარგად იცის მამამისი როგორ აპირებს მარტყოფის აჯანყების მოწყობას და ეწირება, იგი არ გამორბის ირანიდან, შეგნებულად ეწირება ამ დიდ საქმეს სამშობლოს და ქრისტიანობის გადარჩენის. ბატონო ვაჟა, სულ წამები დაგვრჩა, უღრმესი მადლობა. მე დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და ასევე მადლობა ძვირფას ეკა კვანტალიანის. რა თქმა უნდა, თქვენ და ქალბატონ ეკას მე ბედნიერი ვარ, რომ თქვენი ნაშრომი ეს არ დარჩა სადღაც მიჭკნალული, გამოაშკარავდა და გამოვლინდა არა მარტო საქართველოში. სენსაცია, ამ მასალებს ყველას შევიტანთ. კი ბატონო, და ჩვენ აუცილებლად გვექნება გადაცემა არა მარტო საქართველოში, არამედ უცხოეთში და იმედია თქვენ მოხდებით დონალდ რეიფილდის მოწვევა ქონდათ თქვენ ლონდონიდან, აუცილებლად წახვალთ, გადაივლის ალბათ ეს ცუდი პერიოდი. და ამის შემდეგ, როდესაც მესამე ციკლი დამთავრდება, ტრილოგია მთლიანად დამთავრდება თქვენი IMM-ის და სხვათა შორის მე მინდა აღვნიშნო ერთი წამი თუ შეიძლება მომეცით, რომ ეს არის თქვენი სადოქტორო დისერტაციის თემა არის, რომელთაც თქვენ ლონდონში უნდა წარსდგეთ კიდევაც. უღრმესი მადლობა. ქალბატონო ეკა, ძალიან დიდი მადლობა თუ გესმით კიდევ ჩემი და იმედი მაქვს ამ ყველაფრის შემდეგ რამოდენიმე თვეში თქვენ რო ჩამბრძანდებით ლონდონიდან და წიგნის დასრულდება, ჩვენ სამივე ერთად ისე შევიდეთ. მადლობა მეუფე ანანია ჯაფარიძეს, რომის ლოცვა კურთხევითაც გამოვიდა აღნიშნული წიგნები.
მე კიდევ ძალიან ბევრი კითხვა მაქვს თქვენთან და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის თეოლოგიის კათედრას. უღრმესი მადლობა მაყურებელსაც ყურადღებისათვის. მე უნდა დაგემშვიდობოთ შემდეგ სამშაბათამდე, კარგად სანდებოდეთ.